გამარჯობათ. ამ ვიდეოში წარმოგიდგენთ Media Human Audio Converters. პროგრამის საშუალებით ჩვენ შევძლებთ აუდიო ფაილების კონვერტირებას სხვადასხვა ფორმატში. აქ გვაქვს ღილაკი download, რის შედეგადაც მოხდება მისი გადმოწერა. ასევე გვაქვს თავისი სკრინშოტი, სადაც ვნახავთ მის ვიზუალურ მხარეს და ვაჭერთ ღილაკს download. გადმოწერილია, დავიწყოთ მისი ინსტალაცია. დავეთანხმოთ ლიცენზიას დალე. აქ ავირჩიოთ ადგილი, სადაც გვინდა მისი ინსტალაცია. დალე. ავირჩიოთ იკონი დესკტოპზე, დალე. მოდი გავთიშავ ყველა მონიშნულს, დალე, უსტანოვიც. ინსტალაცია მორჩა. მისი იკონი ეს გამოიყურება და გავუშვათ პროგრამა. პროგრამა ჩართულია, აქ გვაქვს ღილაკი პლუს, რის შედეგადაც ჩვენ ავირჩევთ სასურველ აუდიო ფაილის, რომლის კონვერტირებას გვინდა სხვადასხვა ფორმატში. ამ შემთხვევაში მე დესკტოპზე არსებულ აი მუსიკას ავირჩევ და გვაქვს აქ ღილაკი ფორმატ, რის შედეგადაც ჩვენ ავირჩევთ სასურველ ფორმატს, რომელიც გვინდა მივანიჭოთ ამ აუდიო ფაილს. მოდი ამ შემთხვევაში დავაყენებ WAV გაფართოებას. ეს არის MP3 ფორმატში. როგორც ვთქვით, MP3-ია და მოდი გადავიყვან WAV ფორმატში. იყოს WAV-ი, აქ ავირჩევთ ხარისხი, უმაღლესია დაყენებული და ამის შემდეგ შედივართ setting-ში და ვაყენებთ რაბოჩი სტოლზე, რადგან კონვერტირების სასრულების შემდეგ გამოიტანოს აუდიო ფაილი დესკტოპზე, ან რომელიც იქნება კონვერტაციის ფორმაში. ესე მოვნიშნოთ ორივე გრაფა და გადავდივართ მთავარ გვერდზე და ვაჭერთ აი ამ ღილაკს. როგორც ვთქვით, კონვერტაცია დასრულებულია, ეს ფაილი არის WAV ფორმატში. მოკლედ, ვიდეო დასრულებულია. დიდი მადლობა ყურადღებისათვის. ნახვამდის.